Radyo Imece. TİKO Ancaferizistan Ertat. Salmebit brundebit pirdapir eterši da brundebit aktualuri temit rogor movemzadot kartuli enisa da literaturis gamostisatvis rogor tsitsit akhlovdeba ertiani eronuli gamostebi da pirdapir eterši gvertveba Nana Loladze shepasebisa da gamostebis eronuli tsentris kartuli enisa da literaturis gupis khemzghaneli pirlo rikshi didi matloba kalbatono Nana rom khar tveni gadatsemis stumali და ყოველთვის მნიშვნელოვან ინფორმაციას აწვდით ხოლმე აბიტურიენტებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ქალბატონ ნანა, შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა გარდა იმისა, რომ ჩაატარა ონლაინ ღია კალის დღეები, შეხვედრები, ასევე პირისპირ შეხვედრები აბიტურიენტებთან, ასევე გვერდზე გამოქვეყნებულია თქვენი ჯგუფის მიერ მომზადებული რჩევები აბიტურიენტებისათვის. მოდით დავიწყოთ და გაუზიარეთ ჩვენს მენელებს, თუ რას უნდა მიაქციონ აბიტურიენტებმა ყურადღება. უშუალოდ წინამოსამზადებელ პერიოდში და ასევე საგამოცდო პროცესის დროსაც. მოგესალმებით, მივესალმები იმედის მსმენელს, განსაკუთრებით ჩვენს აბიტურიენტებს. პირველ ყოვლისა მინდა მიულოცო სკოლის დამთავრება. ბოლოს არის დღეს ისეთი გადამდები ხალიცი და ენერგია დატრიალდა ქალაქში, რომ ძალიან საციამოვნო სანახავი იყო ეს ყველაფერი. ზე რომ თვითონ მადგას წარმატებას უსურვეთ უკვე შემდეგ ეტაპზე, ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. მინდა ვუთხრა ჩვენს აბიტურიენტებს, რომ მღელვარება ბუნებრივია, ახლა გამოცდას, მაგრამ დავარწმუნო, რომ ჩვენი თანამშრომლები, მეთვალყურეები ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ მათ დახვდეთ ისეთი გარემო, მათთვის კომფორტული, მათზე მორგებული, რომ აი ეს ზედმეტი დამატებითი ნერვიულობა, რომელიც შეიძლება ხელი შეუშალოს აი ამ საგამოცდო პროცესში, ახლავე განეწყონ, რომ ეს ნამდვილად იქნება მათთვის ძალიან სასურველი და კიდევ ვიმეორებ კომფორტული გარემო. სა რაც შეეხება უშუალოდ ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდას, მომდა ჩვენი ჯგუფი შეეცადა, რომ ისეთი დავალებები შემოეთავაზები, რომელიც თქვენთვის საინტერესო იქნებოდა და დროც საკმაოდ არის იმისათვის, რომ თითოეული დავალება მშვიდად და აუღელვებლად შეასრულოთ. მაგრამ პირველი რჩევა გახლავთ ის, რომ განაწილეთ დრო, დაგეგმეთ თქვენი საგამოცდო, აი გამოცდაზე შესვლამდე, აი ამისთვისაც მოემზადეთ, დაგეგმეთ ეს დავალებები თითოეულისთვის, დავალებებს რა დრო გჭირდებათ, რომ შვიდად შეასრულოთ, სადაც საჭიროა ჩანაწერი გააკეთოთ, რომელ დავალებაზეც გნებათ ეგრეთ წოდებული შავი სამუშაო წინ დაჭირს შეასრულოთ და დაიტოვოთ დრო იმისათვის, რომ ისევე მშვიდად გადაიტანოთ პასუხების ფურცელში თქვენი მიერ შესრულებული დავალება. შეგახსენებთ, რომ გამსწორებლებამდე მიდის მხოლოდ ის, რაც პასუხების ფურცელზეა გადატანილი და ძალიან სამწუხაროა ხოლმე, როდესაც კითხულობ და ხედავ, რომ ბოლოს რაღაცა აკლია ან აჩქარებული ხელით და ცდილობ, რომ რაღაცა შეამოწმოს, რომ დროში ჩაეტიოთ. აი ეს რომ არ მოხდეს და თქვენი მიერ შესრულებული სამუშაო სრულფასოვნად იყოს გადატანილი პასუხების ფურცელზე და ამდენად ასეთი სახით მოვიდეს გამსწორებლამდე, მნიშვნელოვანია დროის მართალია 3 საათი საკმარისია, მაგრამ ვიცი დრო ძალიან ესე იცის გაფრენა, როცა დაჭი დაგეგმილი არა. ანუ კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ გამოცდის ხანგრძლივობა არის 3 საათი და გაითვალისწინონ და სწორედ გადაანაწილონ დრო. სწორედ გადაანაწილონ დრო. მეორე გახლავთ ის, რომ ჩვენ თვითონ დავალებას ზოგან ვრცელი, ზოგან მოკლე ინსტრუქციები, მაგრამ მაინც ინსტრუქციები ახლავთ და ჩვენ გამოვაქვეყნეთ თქვენთვის კრებული, როგორ მოემზადოთ ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის. და აი ეს ინსტრუქციები, რომელიც იქნება საგამოცდო დავალებებს ახლავს, ის არის გამოქვეყნებული. ინსტრუქციებს ჩვენ შეგნებულად ამცვლით, რომ აი იმის გარკვევაში არ დაკარგოთ დრო. ინსტრუქციას უბრალოდ გადაავლეთ თავზე დაკვირვებით, რომ თქვენთვის ნაცნობია ეს ყველაფერი, რომ კონცენტრირება მოახდინოთ უშუალოდ დავალების პირობაზე და ზედმეტი დრო არც იმ ინსტრუქციების გაანალიზებაზე და გააზრებაზე არ დაკარგოთ.
ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. როგორ ქალბატონმა შეიძლება მოგახსენათ, ჩვენ თვითეული დავალებისათვის გარკვეული ესეთი რჩევები გამოვაქვეყნეთ ჩვენი ცენტრის ვებგვერდზე არის გამოქვეყნებული. ეს რჩევები, ამგვარი რჩევები არის საგამოცდო, აი ამ კრებულშიც, რომელზეც მე გესაუბრეთ, და კარგი იქნება თუ გაითვალისწინებთ აი ამ რჩევებსაც. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც წესი, უფრო ვარ ხოლმე კონცენტრირებული მინიმალური რამდენია სხვა წერითი დავალების, მაგრამ ისიც გაითვალისწინეთ, რომ ადგილი არის შეზღუდული და ძალიან დიდი ხსულებია თუ არ დაიკიან საგამოცდო ფურცელზე, როგორც მე მოგახსენეთ. აი ამ საგამოცდო მასაც ვაქვეყნებ ხოლმე პასუხების ფურცელს, რომ თქვენ წარმოდგენა გქონდეთ რა მოცულობის უნდა იყოს თქვენი მიერ შესრულებული დავალება, რომ აი მე როგორც თქვით, შემოკლება არ დაგჭირდეს და რამე არ დააკლდეს თქვენს ნამუშევარს. დია, 150 სიტყვაზე ნაკლები, 150 სიტყვაზე ნაკლები ნაშრომი არ შეფასდება, ხო ქალბატონ ნანა? ეს შეფასდება? ენობრივი მხარეა შეფასდება. აი, ენობრივი მხარეა. დია, ხრასულა, ლექსიკა, სტილი, გრამატიკა და პუნქტუაცია და აი ეს ავტომატურად ეს სხვაკულა დააკლდება. დია, იმიტომ რომ მოკლე ნაშრომი ცელ ნაშრომში შეცდომის ალბათობა მეტია და არ არის სამართლიანი, რომ იმიტომ რომ ძალიან მოკლეა ნაშრომი, ამ ხარჯზე იყოს, რომ ერთნაირ პირობებში იყვნენ და აბიტურიენტები, და ამიტომ ჩვენ ეს შეცდომა დავატეთეთ. მაგრამ ხსნულება აუცილებლად გასწორდება, რა თქმა უნდა. რაც სამწუხაროდ როგორ გითხარით, მეორე პრობლემა არის ამ ბოლო დროს ძალიან ცელ ხსნულებს გსავართ ჩვენი აბიტურიენტები. რაც ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ უკვე პრაქტიკულად უმრავლესობამ შეუძლია არგუმენტირებული მსჯელობა ამა თუ იმ საკითხზე, ამ ტექსტის ანალიზი, რომელსაც თავაზობ, ეს ძალიან გვახარებს. მაგრამ მეორე საფრთხე აქვს, რომ აი ცნობა აუცილებლად იმ თარგმნებში უნდა იყოს, რომელიც პასუხების ფურცელზე დაიწერა. ანუ ესეც მნიშვნელოვანი პრობლემა გახდა ბოლო დროს და ამასაც აუცილებლად რეაქცია ყურადღება, რომ რაღაცა მოულოდნელობა სწინაში არ აღმოჩნდეს უშუალოდ გამოცდაზე. ქალბატონ ნანა, აი როდესაც ხსულების თემაზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი რჩევა, რომელიც გამოქვეყნებული არის ვებგვერდზე, შეეხება იმას, რომ დავალებებში მაქსიმალურად ერიდოთ შაბლონებისა და ტრაფარეტების, ლიტერატურული, ისტორიული და სხვა სახის პარალელების თვითმიზნურად გამოყენებას. ანუ აქ ჩვენ ბოლო წლებში აი გამოიკვეთა ტენდენცია, მე ვფიქრობ, რომ ამაში მაინც რეპეტიტორების და პედაგოგების ეს არის ბრალი, თუ შეიძლება ასეთაც, იმიტომ რომ რაღაცა სტანდარტულ შესავლებს ჩვენამდეც მოვიდა სოციალურ ქსელში, ხსელდება, რომ აი ამ ნაწარმოზე ეს პარალელები მოისმეთ. პარალელები არ არის აკრძალული, ბუნებრივია, ისევე როგორც ხატული საშუალებების შესახებ ერთი ორი სიტყვა არ არის აკრძალული, მაგრამ უნდა გაითვალისწინონ აბიტურიენტებმა, რომ პირველ ყოვლისა დავალების პირობის ზუსტად გაგება და გააზრება არის ამოსავალი შეფასებისას. ანუ იმ ტექსტის ანალიზი, რომელიც იმ მონაკვეთის რიგ შემთხვევაში, რომელიც მოცემულია, არის შემთხვევები, როდესაც თქვათ, აი აბოთხილელიდან იყო რაღაც ნაწყვეტი, ერთი წინადადება იყო, რომ აი ეს იყო და მე იგი და გაფოსილი, ну თუ კი რამე ამ თემას მიახლებული, ყველაფერი იყო განხებული და არაფერი უშუალოდ იმ ტექსტის შესახებ გარდა აი ერთი თუ ორი წიანდებისა. ასეთ შემთხვევაში შეფასება იქნება რა თქმა უნდა დაბალი. აუცილებელია იმ კონკრეტული ტექსტის გაანალიზება და იმ პრობლემის მაშინ კონტექსტში, რომელიც შემოთავაზებულია, რა კუთხითაც გვინდა აი ამ მონაკვეთისა თუ ამ ტექსტის ანალიზი. ასე რომ პარალელები კიდე პარალელებზე გაჯერებული,
და იყო უშუალო დავალების პირობის ხარჯზე. ისე რომ ირჩევ დაივიწყეთ, რაც გითხრეთ მასწავლებლებმა, რომ ამას დაუკავშირეთ და დაწერეთ თქვენი ემოცია, თქვენი დამოკიდებულება, ის რაც უშუალოდ ტექსტში, ტექსტი რასაც გთავაზობთ, და ბევრად უფრო უკეთესი შედეგი გექნებათ და უკეთეს შეფასებას მიიღებთ და მეწმუნეთ. და კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდეთ იმ თავს, რასაც თქვენ ისაუბრეთ გადაცემის დასაწყისში, რომ თითოეული დავალების შესრულების დროს აუცილებელია პირობის გაცნობა და ინსტრუქციის გაცნობა. პირობის გააზრება, თქვენი დავალება უნდა უპასუხებდეს იმ პირობას, რომელიც თქვენ შემოგთავაზეთ. შეიძლება ის საკითხები, რომელზეც იმსჯელებთ იმ ნაწარმოებს, იმ ავტორს, თუნდაც იმ მონაკვეთსაც კი უკავშირდებოდეს, მაგრამ უპირატესობა უნდა მიანიჭოთ სწორედ იმ პრობლემის გაშლას, იმ პრობლემის ანალიზს, რომელსაც თქვენ თავაზობთ სამსჯელოდ. ეს აუცილებელია, ეს არის სწორედ დავალების პირობის ადეკვატურად შესრულება და ამის არ არის ეს რთული, თუ თავს დაახტევს აი წინდა წინ რაღაცეებს მომზადებულ სტანდარტულ ფრაზებსა და კიდევ ერთი რჩევა ის, რომლის ამოკითხვა შეუდიათ შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე და უფრო ცლად მოისმენენ ალბათ თქვენთან ამ მიმართულების რეკომენდაციებს, შეეხება რედაქტირების დავალების შესრულებას, სადაც თქვენ ურჩევთ აბიტურიენტებს, რომ ჯერ თავიდან ბოლომდე წაიკითხონ ტექსტი და მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყონ შეცდომებისა და ხარვეზების გამოსწორება. რატომ უნდა მოიხსნენ ასე? იმიტომ რომ საქმე ის გახლავთ, რომ განსაკუთრებით სინტაქსური შეცდომები, დია, და სტილისტიკური ხარვეზის შემთხვევაში არის საფრთხე ერთ, რომ არასწორად გაასწორებენ ისე, რომელიც არ შეესაბამება კონტექსტს და რატომ სიტყვა თავისთავად ცდარი არ არის ფორმა, მაგრამ ამ კონკრეტულ შეკითხვებაში არის ის ცდარი. თუ დაუწებენ ზებნას, ესე მახსოვს, საწესო დიდი სისტი მქონდა, ერთ წელს ჩვენს მიერ იყო შეცდომა და მეორე წელს ჩვენს მეგობარს, თუ არსებ, ეხა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ის რო ქონდა დამახსოვრებული, რომ იქ ბრუნვის ნიშანი არ უნდა და წინაწყვეტ წესები ნარაფი, მეორე წელს აი დავალება, ვინც არ გაიაზრა კონტექსტი, წარმოშდა რომ ეგონათ, რომ იქ რადგან ის იყო მცდარი ფორმა, ამ კონტექსტში ესეც მცდარი იქნებოდა. აი ეს არის ძალიან დიდი საფრთხე, რომ კონტექსტის გაუთვალისწინებლად მხოლოდ შეცდომების ზებნით ამ დავალებას კარგად ვერ შეასრულებს და ან შეიძლება გრამატიკულად კი გაასწორონ, მაგრამ აზრი დაიკარგოს და ამიტომ მაინც ხარვეზია და მაინც ხულა დააკლდება. ასევე სხვათაშორის აუცილებლად მინდა მივაციო ყურადღება ჩვენ რჩევებში, მე მგონი არ არის, გასწორების დროს არ იღელვოთ იმაზე, რომ ძალიან ლამაზად იყოს ნაწერი და კალიგრაფია. არ ვაქცევთ ყურადღებას გვესმით, რომ გამოსაზეს ღელვარება, იქ ტექსტი იქმნება და ეს ძალიან რთული პროცესია. მაგრამ თუ აღმოჩნდება, რომ იმდენად გაკრული ხელით არის შესრულებული, ამოკითხვა უბრალოდ ჭირს, ის მონაკვეთები მასში შეფასებისას გათვალისწინებული არ იქნება. ორი წლის წინ ჩვენ მქონდა ნაწერი, რომელიც უბრალოდ აი რედაქტირებაში კიდე რადგან ვიცოდით რა ტექსტი უნდა ყოფილიყო გამსწორებლებმა რაღაცნაირად შეძლეს რაღაც ინფორმაციის ამოღება, მაგრამ ხსულება ნულა შეფასდა და ის ნაწერი მე აპელაციაზე არ შემოუტანია აბიტურიენტს, იმიტომ რომ თვითონაც ნახა, რომ მაგ უბრალოდ ვერანაირ დაიკითხავ და ისეთი სიყო რაღაცა კარაკულები, როგორც იტყვიან. ამიტომ გთხოვთ, რომ აი სწორედ ეს იმასთან არის დაკავშირებული, რამდენ დროს დაიტოვებს გადათეთრებისთვის ეგრეთ წოდებული. თუ იქნა საკმარისი დრო, მაშინ თქვენი ნაწერით იქნება გარკვეული და ისეთი გამოკითხვა არ იქნება გართულებული და ესეც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი. არის ხოლმე შეკითხვები, რომ ხაზი რო გადაუსვა ჩვილებში ჩავსვა, ამაზეც მინდა გითხრა.
ხას გადასმული ტექსტი ნაწერი ეს არანაირად არ იქნება შეფასებაში გათვალისწინებული რომ აი ხა ეს არის გადახაზულია სიტყვები და ამიტომ ამის გამო ქულა დაკარგოთ არავის არ შეფასებაში მაგრამ მაინც გირჩევს რომ ფრჩილები რადგან დამატებითი ტექსტისთვის არის ზოგადად გამოყენებული თუ მაინდა მე ფრჩილებში გიდათ ჩასმა ხაზი მაინც გადაუცვით იმ ტექსტს რომ ის არ გაითვალისწინოს შეფასებელმა ანუ ეს არის მნიშვნელოვანი რჩევა. ქალბატონანა, ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება. ხომ არ გაქვთ კიდევ ვთქვათ მნიშვნელოვანი რეკომენდაცია აი ამ პერიოდისათვის? მე დარწმუნებული ვარ, რომ წინა საგამოცდო თქვენ კიდევ იქნებით ჩვენი სტუმარი ჩაგვერთობით პირდაპირ ეთერში. აი ამ პერიოდში რა შეიძლება გაითვალისწინონ? იგივე საპროგრამო მასალასთან დაკავშირებით. აი არის მოცემული ერთ-ერთი რჩევა, რომ მნიშვნელოვანი არის, რომ საფუძვლიანად გაიაზრონ საპროგრამო ნაწარმოები. ები ანუ ეს პერიოდია, ეხა ზუსტად ის პერიოდია, სადაც მათ კიდევ აქვთ დრო, ხო, რომ მიუბრუნდნენ. მაგრამ გითხრათ, ახლა შესწავლის დრო უკვე აღარ არის. მაგრამ კანდია. მაგრამ სისტემაში მოყვანა აი ამ ცოდნის, რაც აი პრაქტიკულად ხო მოხერხდებათ აი სკოლის დამთავრების აღნიშვნის და ზეიმების პერიოდია, მე მინდა პირველ რიგში ვუჩიო რომ განწირცვა და გაჯარცვა ამ დროს სული არ არის, მაგრამ ძალიან არ გაუგზელდეთ ეს პერიოდი, რომ ვერე კონცენტრაცია და იმაში ფორმაში ჩადგომ არ გაუჭირდეთ. მაგრამ ისეთი პრინციპში კაცმა რო თქვა, მხოლოდ კონცენტრაცია, მობილიზება და აი ამ ყველაფრის გახსენება რეალურად საბიძო მომზადების პროგრამა მაინც სოდნის სისტემაში მოყვანის პერიოდია და ეს დარჩენილი მცირე დრო სოდნის მისაღებად უკვედა საკმარისი არ არის, მაგრამ აი ამ თქვენი სოდნის სისტემაში მოყვანის და რაღაცნაირად სხვანაირად გადააზრების პერიოდი კი გაქვს და გირჩევთ რომ ეს დრო ეფექტურად გამოიყენოთ და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ მშვიდად მიბრძანდით გამოცდაზე. ჩვენ შევეცდებით რომ ერთი მხრივ თქვენთვის სასურველი გარემო დაგხვდეთ, თქვენთვის საინტერესო დავალებები იყოს წესში და შემდეგ კომისია ძალიან კეთილგანწყობილი, პროფესიული, ჩვენ წლების განმავლობაში მე მგონი საზოგადოება უკვე დაინახა რომ ასეთი მაქსიმალურად ობიექტური და ამავე დროს კეთილგანწყობილი მიდგომა ნაწერების გასწორებისადმი და მინდა რომ დიდი წარმატება უსურვო თვითონ მაგას და ვისურვა რომ ყველა მიიღოს ის შეფასება რომელსაც ის ისახურებს ობიექტურად. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, შევახსენებთ ჩვენს მენელებს რომ პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ქართული ენისა და ლიტერატურის ჯგუფის ხელმძღვანელი.